ისნის რაიონში ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახა ძაგანია ვაზის უბანში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა, მათ პრობლემებს გაეცნო და საკუთარი წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. უცხლობა, უმუშევრობა, განათლება, ეს საკითხები არაზეც მან აქცენტი გააკეთა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მათი მოგვარების პირობა დადო. მთავარი პრობლემები ისნის რაიონში ძალიან ბევრია. უმთავრესი პრობლემა არის ის, რომ შეიძლება ითქვას, ყველაზე სოციალურად დაჩაგრული უბანი არის ეს და ყველაზე სოციალურად შეჭირვებული ხალხი ცხოვრობს ამ რაიონში. ამიტომ ჩვენ იმ დიდრებს, რომლებმაც ფული წაართვეს აი ამ მოსახლეობას, აქ მაცხოვრებლებს, ამ ბავშვებს, წავართვებთ იმ ფულს და იმითი შევძლებთ, რომ სოციალური თანასწორობა აღვადგინოთ, შევძლებთ, რომ სამართლიანად გადანაწილდეს ის რესურსი, რომელიც რესურსი უხვათა ჩვენს დიდარ ქვეყანაში, დიდარ საქართველოში.